მე გამიხარდა ბატონ ბიძინას დაბრუნება, მე მას პატივს ავცე, მიმაჩნია რომ დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში მისი როლი ავტოკრატული რეჟიმის დამარცხებაში არის ძალიან მაღალი. Გონია რომ მე-20 საუკუნის ყველაზე დიდი ქველმოქმედია, ნახოთ 21 საუკუნეს შობს კიდე თუ არა მასზე დიდ ქველმოქმედს. Თუმცა არ დაგიმალავთ რომ მე მასთან მაქვს მეგობრული პარტნიორული ურთიერთობა და არა ვასალის და ბატონის დამოკიდებულება. ჩვენ გვაქვს ეს მეგობრობაზე დაფუძნებული ურთიერთობა, რომელიც ეფუძნება სიმართლის თქმას პირში და არა იმას, რომ მოდი თქვა ისაც მასე სიამონება, ანუ მე შაქარიას მეძახის მოფერებით და თქვა ის რაც ტკბილია და სასიამოვნოა ჩემთვის. მე მაქვს ეგეთი პრინციპი, რომ პარლამენტის წევრის უფროსი არ არსებობს, გარდა რამოდენიმე რამის, ეს არის სინდისი, ხალხი, კანონი და თუ მორწმუნე ხარ ღმერთი.